სისხლის ონკოლოგიური დაავადებები, ლიმფომები და ლეიკემიები, ცერებრალური დამბლა და შაქრიანი დიაბეტი. ეს იმ დაავადებების არასრული ჩამონათვალია, რომელთა მკურნალობის წყაროს შესაძლოა ახალდაბადებული ბავშვი გახდეს. თანამედროვე მედიცინა აღნიშნული დაავადებების მკურნალობას უკვე ახერხებს ღეროვანი უჯრედების საშუალებით. ამიერკავკასიაში პირველი სისხლის ბანკი მხოლოდ თბილისშია. საქართველოში უკვე მომრავლდნენ ისეთი ოჯახები, რომლებიც ახალდაბადებული ბავშვის პლაცენტიდან და მომყოლიდან აღებულ სისხლს ჭიპლარის სისხლის ბანკში აბარებენ. სისხლი, რომელიც რჩება პაციენტაში, არის ძალიან მდიდარი ღეროვანი უჯრედებით, რომელიც შემდგომში შეიძლება სრულიად სხვადასხვა დაავადებების სამკურნალოდ გამოვიყენოთ. ასეთ დაავადებებია სისხლის ონკოლოგიური დაავადებები, ლიმფომები და ლეიკემიები, ყველასმენია. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია აღდგენით მედიცინაში მათი გამოყენება, რომელიც გულისხმობს ცერებრულ დამბლას, შაქრიანი დიაბეტს, განსაკუთრებით პირველი ტიპის, თავისა და ზურგის ტვინის ტრავმებს, სახსრების დაავადებებს, ღვიძლის დაავადებებს, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებს. ეს ყველაფერი დღეს უკვე არ არის ჯერჯერობით საბოლოოდ აპროპირებული მეთოდი, მაგრამ ყოველწლიურად ემატება და ემატება ახალ-ახალი დაავადებები ამ ჩამონათვალს და საბოლოოდ აღმოჩნდება ისე, რომ ალბათ რამდენიმე 10 წლეულში აღარ დარჩება დაავადება, რომლის შველა არ შეიძლება ამ უჯრედებით, მით უმეტეს თუ ეს დაავადებები სადღეისოდ ფატალურია.